ძალიან კარგი, რომ ასეთი დატვირთული რეჟიმი გაქვს კონცერტების კუთხესაც და აუცილებლად ვისაუბრ თიმ პროექტზე, რომლის განხორციელებასაც ახლა მომავალში საქართველოში გეგმავ, ანუ გაცვლითი პროექტი ქართველი და ამერიკელი სტუდენტებისა, ბუნებრივია, მუსიკოსებისა. როდის აპირებ განხორციელებას ამ პროექტის და უფრო კონკრეტულად თუ შეიძლება რა იგეგმება, ანუ კონკურსის პირობებიც ალბათ მუსიკოსებისათვის. მე დარწმუნებული ვარ, უკვე ქართველ სმენელს მიეწოდა ეს ინფორმაცია, ჩვენ გქონდა ამაზე უკვე კარგი ხანგრძლივი ლაპარაკი ქაბატონმა და ეჯისთან რექტორთან კონკურსზე. იცით, ეს არის ესეთი პროექტი ქართულ მუსიკოსების და ამერიკულ მუსიკოსების დაახლოების. ანუ ჩვენ ახლა ვაყალიბებთ ფესტივალს, ჩვენ შევარჩევთ მონაწილეებს, რა თქმა უნდა, ანუ შესაბამისი დონე შეერჩევა, ჩვენ შევარჩევთ პიანისტებს და ვოკალისტებს. იქიდანაც ასევე შეერჩევენ, ეს დაახლოებით ესე 14-15 იქნება, ჩვენ გავაგზავნით აქედანაც და იქიდანაც ჩამოვლენ ბავშვები. ესე იგი, ეს არის ფაქტიურად დაახლოება, ხო, ამ ორი უნივერსიტეტის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და თვითონ სტუდენტებისთვისაც, რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესო იქნება. მე ყოველთვის მიყვარდა ესეთი რაღაცის გაკეთება, მე თუ ამირჩევდნენ, ყოველთვის დიდი სიამოვნებით მივდიოდი სხვა ქვეყანაში. და არა მარტო სხვა ქვეყანაში, არამედ აი ესეთ ლამაზ უნივერსიტეტში, როგორც არის კალიფორნია, ესეთი შესანიშნავი დარბაზი, როგორც ჩვენ გვაქვს კონსერვატორიაში, ესეც უნდა ნახოთ მას. და რა ახანგრძლივობის იქნება და სავარაუდოდ ეს პროექტი ეს იქნება გარკვეული? ჩვენ მე მაქვს ფინანსური მხარდაჭერა კალიფორნიის უნივერსიტეტიდან, ასეთა რექტორმა მე უკვე მხარი დამიჭირა, ფაქტიურად ყველაფერი მოლაპარაკებული, აქ უკვე ორგანიზაციულ საკითხებზე მიდის ლაპარაკი. ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს დაახლოებით 2008 წელს უნდა იყოს, იმიტომ რომ დამეთანხმეთ, ძალიან ბევრი არის გასაკეთებელი, იმის უნდა გამოიცეს ბროშურები, უნდა გამოიცეს პროგრამები, რა როგორ უნდა გაიგზავნოს ნოტები, ანუ ჩვენ ქართველებს ვაკროვინებთ ამერიკულ მუსიკას, ამერიკელები და უკრაინელი ქართველებს, მაგრამ ამის გარდა იქნება ასევე კლასიკური ნაწარმოებები შესასრულებელი. კი. და გიორგი, როგორც სიუჟეტიდან შევიტყვეთ, ჰოლივუდიდანაც ჰქონია მოწვევა ფილმის საუნდტრეკის, ანუ ფილმის მუსიკის შექმნისათვის. საინტერესო, რამდენად ხშირად წერ მუსიკას თავად, თუ გრჩება ამის დრო და უფრო კონკრეტულად ამ შემოთავაზებების შესახებ? დიახ, სავსებით სწორია, მე მაქვს შემოთავაზება ამ კინემატოგრაფიისგან, ანუ ეს ჰოლივუდის ერთ-ერთი ძალიან პრესტიჟული ენტერტეინმენტია და მე ვფიქრობ, რომ შეუძლებ და დავძლევ ამ ამოცანას. მე უბრალოდ ხანდახან, იცით რა არის, გადატვირთული გრაფიკი მაქვს ძალიან. აი ამდენი კონცერტი, გასვლა, ფესტივალი, უბრალოდ ეხა მე უნდა ჩაუჯდე ამ ყველაფერს და ძალიან კარგად გავურთო. ანუ თუ მე პრინციპში ერთი თვე, ორი თვე ამაზე ვიმუშავებ, მე ვფიქრობ, რომ ამას გავაკეთებ. უბრალოდ მე უკვე იქნება ცოტა სხვა დეტალები, ნიუანსები გასაკეთებელი. სცენარს უნდა გაეცნო პირველ რიგში. სცენარი მე უკვე ვიცი, მე უკვე მაქვს დისკეტა ჩამოტანილი თბილისში, რომელიც DVD-ზე არის გადატანილი ეს ფილმი. მართალია, ცოტა შავი სამუშაო არის. ეს არ არის უკვე დამონტაჟებული, ეს არის უბრალოდ ეს ჩემთვის არის მოცემული, რომ მე ამას გავეცნო, მაგრამ მუსიკა უკვე პრინციპში თავში მიდის. ანუ ფილმისთვის მუსიკის შექმნა, მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ სათუთი სამუშაოა. რამდენად მნიშვნელოვანია სცენარი? შეიძლება არ მოგეწონა სცენარი და არ გაუკეთო მუსიკა? რა თქმა უნდა, მაგრამ აქ არა მარტო ჩემი პრეტენზიები და აქ არ არის რეჟისორს შეიძლება არ მოეწონოს მე ის, რაც დავწერო და იმან. დიახ, აქ ყოველთვის შეთანხმებაზეა ლაპარაკი. ეხა ჩვენ ნახოთ, მე მგონი აი ძალიან კარგი რეჟისორია, ნიუ-იორკის ძალიან ცნობილი რეჟისორია, ნიუ-იორკიდან არის ჩამოსული ჰოლივუდში და რა ვიცი, მე მგონი ეს ყველაფერი კარგად ჩაივლის. და გიორგი, მე მსმენია იმ ფაქტის შესახებ, როდესაც ითანამშრომლე ბატონ რეზოესაძესთან ფილმზე წყაროს წყალი, ხო, თუ არ ვცდები, შენმა მუსიკამ ამ ფილმისათვის გრან-პრიც კი მიიღო. არისო ეს წყაროს წყალი, ეს ყო ვარს ფანტაზია, ეს ცოტა სხვა ფილმია. მაგრამ მუსიკა მახსოვს, რომ გრან-პრი დაჯილდოვდა. დიახ, დაჯილდოვდა სწორედ ეს ვარს ფანტაზია, რომელიც გაიგზავნა იტალიაში და ნომინაცია საუკეთესო მუსიკით მოიგო. ხომ არ გეგმავ ქართულ რეჟისორებთან ეს თანამშრომლობა? რა თქმა უნდა, მე ამას გავაკეთებდი დიდი სიამოვნებით, უბრალოდ მე აქ ფიზიკურად არა ვარ, ამიტომ მე ვერ შევძლებ ამას. თუმცა შეიძლება იქაც შეიქმნას მუსიკა და გამოიგზავნოს. კი, უბრალოდ ეს ურთიერთობების საკითხია, გესმით? აქ ქრონომეტრასაც აუყურებ, როცა უყურებ ეს მისვლა მოსვლა ყველაფერი, ეს მაინც დაკავშირებულია დროსთან და პირად შეხვედრასთან. არ შეიძლება ცოტა ძნელი გამოდის უკვე იქიდან მარტო ყველაფერი. და გიორგი, უფრო დიდი მასშტაბების კონცერტს როდის შესთავაზებ ქართულ მაყურებელს? მე ქართულ მაყურებელს პირდები, რომ შემდეგ ჩამოსვლასთან უკვე დაკავშირებულია ძალიან კარგი კონცერტის გამართვა. და რეპერტუარი ხომ არ გაქვს უკვე შერჩეული ქართული კლასიკოსები თუ? დაახლოებით რეპერტუარი მაქვს, ეს შემიძლია ვთქვა, რომ თანამედროვე ნაწარმოებს შევასრულებ რამოდენიმეს და ასევე კლასიკურ ნაწარმოებებს, შეიძლება რომანტიკოსებით ჩავრთო იქ, ანუ იმპრესიონისტებით ჩავრთო კიდე იქ, მაგრამ ზუსტად ეხა კონკრეტი მე არ შემიძლია დავაკონკრეტო რა იქნება. დიახ, შეიძლება სიმფონიო ორკესტრთან დავუკრა, არ ვიცი, მოკლედ მე ვიცი, რომ უბრალოდ როცა ჩამოვალ შემდეგში კონცერტს გავმართ. ძალიან დიდი მადლობა გიორგი, ასეთ საინტერესო საუბრისთვის. ძალიან საინტერესო ცხოვრობით ცხოვრობ, ძალიან ბევრი წარმატება გაქვს და კიდევ უფრო დიდ წარმატებებს გისურვებ. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. მე მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ ჩვენი სტუდიის სტუმარი გახდათ ამერიკაში მოღვაწე ქართველი პიანისტი, საკმაოდ წარმატებული გიორგი ლაცაბიძე.